Claro. Da. Nu დღევანდელი ლექცია არის nu განებზე ვისაუბრებ თავიდან ცოტა. Style განის მეორე პეიპერი იყო იდეაში. ისე კალენდარში ჩაწერილი და არა ნუ რაც მეორე პეიპერამდე პირველი პეიპერი არის რა. და ნუ მაგამდე რა ცოტა განები რო გავხსენოთ, რაც პატარა overview გავაკეთოთ. ნუ ჯერ ზოგადად იმაზე გავაკეთოთ ეს overview ასე რომ ვთქვათ, რომ იდეაში განების არის ერთ-ერთი გენერაციული მოდელი. და სამის რატომ ეცერს. შეხო. აჰა. ნუ რა ტიპის გენერაციული მოდელები ვიცით, გავხსენოთ, რას ნიშნავს გენერაციული მოდელი, რატო შეიქმნა განები და რა არის დაახლოებით განები, ეს ყველაფერი გავხსენოთ რა. ნუ გენერაციული მოდელის მიზანი არის, რომ სემპლინგი შეგვეძლოს საკმაოდ მარტივად. ზოგადად ნებისმიერი მოდელი არის, რაც ალბათობა რაც გარკვეული პარამეტრებით განსაზღვროთ რა არის მაგალითად რაც x-ი რომ მოვიდეს მაგის ალბათობა რა. და ნუ რაც ზოგ შემთხვევაში პირდაპირ x-ის განსაზღვრა მაგალითად არის ხოლმე მარტივი, იმიტომ ანუ მაქინათ ასემპლა შეგვიძლია მე მარტივად მაგას ვამბობ, მაგრამ ზოგჯერ არ არის ეგეთი მარტივიც რა. მაგალითად რავი არის ავტორეგრესიული მოდელში ტექსტზე კი მარტივი არის, რომ რაც ავტორეგრესიულად ტოკენ დააგენერო, მაგრამ სურათზე ცოტა არაინტუიტიური არის, იმიტომ რომ არის საიდან დაიწყო. ნუ ხო ზოგადად ნებისმიერი ეს გენერაციული მოდელებში გვაქვს რაც დისტანცია, რაც არის ჩვენი ასე რომ ვთქვათ ლოსი, მეტრიკა, რაც გვინდა რომ დავაოპტიმიზიროთ რა. და ნუ ამ დისტანციას ვიყენებთ რაც θ ისეთი მოდელია ვარჩიოთ, რომელიც რო დატრენინგდება, რაც შეიძლება ახლოს იყოს p დატასთან რა. p θ ავარჩიოთ. ნუ ახლა მეორე ტიპის მოდელები კიდე რაც გვაქვს არის, რაც ვარიაციული ავტოენკოდერები და ეგ შემდეგ ლექციაზე იქნება მაგაზე ლაპარაკი. Vector quantized variable autoencoderებს ახსენეთ წესით. და ხო ნუ რაც ნუ ძიანზეც გავიარეთ რაც ხო რა ვიდა გახსოვთ ალბათ. ნუ flow მოდელები. Flow მოდელები არ ვიცი გაგვიძლია თუ არა არ მახსოვს. მაგრამ flow მოდელები არის ისეთი სტილის გენერაციული მოდელი, რომელიც რეალურად ბლოკებად არის აწყობილი და ეს ბლოკები არის შებრუნებადი. ანუ როგორც შეგიძლია, ანუ რაც bx-ს ამყარებ x-სა და y შორის რა დაახლოებით, რომ შეგიძლია x-დან y-ში წახვი და y-დან x-ში წავსვათ შეგიძლია რა. და ნუ რაც flow მოდელები რა აი DDIM-ი რო გავარჩიეთ, მაგალითად DDIM-ი იდეაში არის flow მოდელი. ხო, ნუ ეხლა რა საერთო აქვს ამათ რა ყველას აქრაცაა ჩამოთვლილი. საერთო ესაა, რომ ეს normalizing flow მოდელი იქნება თუ რაც იქნება, ყველა არის likelihood based მოდელი. და ნუ რაღაც likelihood based მოდელის მიზანი არის, რომ რეალურად ალბათობა შეაფასოს რა. რომ შემდგომ რაღაც ML-ი, ანუ maximum likelihood estimation-ია გავაკეთოთ ჩვენ ამას. რომ ვისწავლოთ რაღაც რა არის PX მიახლოება რა. ეს სტატისტიკიდან პატარა გახსენება რა. და ნუ ეხლა რა პრობლემა შეიძლება იყოს ზოგადად likelihood ან ხო likelihood based learning-ში რა, ასე რომ ვთქვათ. ნუ ესაა კაი მაგალითი მაგისთვის და ზოგადად ფორას ან ეს პრობლემა
თავში ჩვენს უფრო მეტად მეჩხერ მონაცემებში ხოლმე, სადაც დიდია განზომილება, დიდი არის degree of freedom-ი და ბევრი ჭეშმარიტი მაგალითი არსებობს. ან ტექსტში ძალიან კარგად მუშაობს და ზოგადად კვანტიზირებულ მონაცემებშიც კარგად მუშაობს რა. აი თუნდაც შემდეგი ლექციაზე რაც იქნება, ან კიდე არსებობს ეგეთი ბევრი რაღაც, სადაც იმის ნაცვლად რომ ფოტოებზე იმუშაონ ან აუდიოზე იმუშაონ, აუდიოს კვანტიზაციას უკეთებენ და შემდგომ რაც უფრო პატარა ელემენტებზე მუშაობენ რა, რაც ტოკენები ასე ვთქვათ. მაგრამ ხო როცა ლაპარაკი არის რა სურათის გენერაცია გვინდა მაგალითად high dimension რაც ლამაზი სურათის, მან გვაქვს ბევრი წინაყოფა რა. რას ეს მაგალითი რატომ მომწონს და რა წერია აქ რა. რო კონდეს ეგეთი რაც გარემო სადაც 99% არის noisy-იანი data. ან უბრალოდ რაც noisy-ს აგენერებს რა. მოდელი გვაქვს ეგეთი, რომელიც 99%-ში noisy-ს აგენერებს და 1%-ში აგენერებს მონაცემებს. რეალურად რას ნიშნავს ხა ეს რა? log p-theta რო განვიხილოთ, ეს არის ყოველთვის ნაკლები log 0.01 გამრავლებული p-data x-ზე რა. ნუ ეს იმიტომ არის, რომ რაც ლოგარითმი ზრდადი ფუნქცია არის და უმატებთ უბრალოდ რაც დადებით რიცხვს და ეგ ყოველთვის ნაკლები ამაზე რა მაგიტო. ანუ ამას თუ გამოვიყვანთ, გამოდის რომ ანუ ეს წევრი რეალურად რის ესტიმაციასაც ვაკეთებთ likelihood-ში ხოლმე, likelihood learning-ში. ყოველთვის მეტი ანტოლი არის ამ წევრზე. ანუ რეალურ დატას რო რაღაცა კონსტანტა გამოვაკლოთ. ეს კონსტანტა რა არის არ გვაინტერესებს იდეაში. ანუ რა ხდება რომ რაც lower bound-იც გვაქვს ჩვენ რეალურად, upper bound-იც გვაქვს და ეგ ნიშნავს რომ რადგან აქ რაღაც ესეთი კონსტანტა გვაქვს, იდეაში, როდესაც dimension-ები გაიზრდება, ეს თეორიულად რო შევხედოთ, likelihood training-ი გეტყვის რომ შენო კარგი ბიჭი ხარო და კარგი ლოსი გაქო, მაგრამ სინამდვილეში დავაგენერებთ 99%-ში უბრალო გაუსიან noise-ის. ნეგა პრობლემა. შესაძლოა ანუ ეს ინტუიტიურად მაგალითად ჩანს, რომ likelihood based learning-ი, როცა გვინდა რომ რაღაც ნულიდან დავაგენეროთ ლამაზი ფოტო ან ვაფშე ვიდეო ან რაღაც ეგეთი, ძალიან რთული არის და არ მუშაობს კარგად. მუშაობს ისეთ რაღაცებში უკეთესად ხოლმე, სადაც პატარა degree of freedom-ი გაქვს, მაგალითად რაც გაფერადების ამოცანა შეიძლება likelihood და შეიძლება კი არა კიდე ეგრიც არის რომ რაც likelihood based learning-ი უკეთ აფერადებს ხოლმე ზოგჯერ რა. დაჟე ვიდეოებსაც. ანუ შესაძლოა რაც პრობლემაა რა. და ანუ როგორ მივიდნენ ახლა განამდე რა. რომ ესეთი პრობლემა გვაქვს, სხვანაირი სწავლების მეთოდი გვინდა, რითიც ამ პრობლემას დავუწევთ რა. ეს სწავლება არ უნდა იყოს საფუძვლებელი, რაც divergence-ის ანუ ML-ი არ უნდა გავაკეთოთ რა. რა სხვანაირი სწავლება გვინდა. და განი არის ეგეთი იდეაში ეძახიან ხოლმე sampling-ით სწავლებას რა. ანუ ჩვენ განში არ ვიკვლევთ კონკრეტულად px-ი რა არის რა. ჩვენ უბრალოდ მაგის sample-ების გენერაცია შეგვიძლია. და ნუ ეს თეორიულად შეგიძლია რა ესტიმაცია გააკეთო Monte Carlo-თი, მაგრამ ხო ტრეინინგი არ ხდება ეგრე რა. და ტრეინინგი მოდის სტატისტიკური ტესტი არის, two sample test ქვია რა. რაც იდეაში რაც ორი sample გაქვს და ნუ გინდა დაადგინო ეს ორი ერთი იმიდან დისტრიბუციიდან არის წარმოსული თუ არა. და ნუ მაგის დადგენა ესე სტატისტიკაში ხდება ხოლმე რა კონკრეტულ რაღაც წესებით, მაგალითად ვარიაციაში ამოწმე და საშუალოში ამოწმე რაღაც ეგეთები. მაგრამ ჩვენ რადგანაც deep learning-ში ვართ,
გადაწყვეტეს, რომ რაც მაგისთვის საც ან შემოწმებისთვისაც და გენერაციისთვისაც ყოფილიყო ეს მოდელები რა. და ერთ შეძახით გენერატორს, მეორე დისკრიმინატორს ხალხი. და რა ვუწევთ ჩამოვიდეთ ბარემ საინტერესოზე. ხო, რაც ტრენინგი როგორ ხდება დისკრიმინატორის რა, რომ ჩვენ გვინდა მინიმაქს თამაშის მინიმაქს გეიმი გვაქვს რა, ასე ვთქვათ. სადაც ერთის მხრივ დისკრიმინატორი ცდილობს რომ გამოიცნოს რა არის ნამდვილი და რა fake სურათი და მეორე მხრივ გენერატორი აგენერებს სურათებს უბრალოდ. ანუ ამ ნაწილში უფრო გახსენება მინდოდა განების რა. თუ არის გასაგები ყველაფერი. რა მოგკითხოთ თუ არა? გადავიდეთ. ნუ ხო, ერთი რაც ვახსენებ არის რა, განები ესე იდეურად ლამაზი იდეა ხოლმე რა, რაც აი მარტივად გაკეთდა თითქოს რა, მაგრამ ანუ პრაქტიკაში საკმაოდ რთული არის ხოლმე ტრენინგი, იმიტომ რომ ძალიან არასტაბილური არის რა. მინიმაქსის თამაში თეორიაში კარგად ლამაზად ჩანს, მაგრამ პრაქტიკაში რთულია მაგის განერგვა ხოლმე. და ძალიან ბევრნაირი განი არსებობს კიდე, ან სტაილი განი ხარ რაც გავარჩევთ. თეორია არის წყალში რა. ეხლა შეგვიძლია დავიწყოთ სტაილი განის ზოგადად ჯერ გავარჩიოთ რა არის სტაილი განი. მერე რა პრობლემები ქონდა და როგორ მოგვარს ეგ პრობლემები ეგენი გავიაროთ. აი აქ რაც დავგენერზე და ვიგონახოთ. ნუ ზოგადად განი გავაკეთეთ რა, სიტყვაზე ჩვეულებრივ ეს default hinge loss-ით გავუწევთ თქვენით, რაცა გენერაციული ადვერსარიული ნეტვორკი. როგორ ხდება მაგის გამოყენება რა, ანუ როგორ ვატრენინგებთ вообще. ანუ ზოგადად რაღაც გენერაცია რო გინდა, input-ი უნდა გადასცე რა. ანუ input-ის გადაშე გენერაცია შეუძლებელია, ხო? ანუ რაღაცით უნდა დაიწყო რა. საიდან უერადგება და ვერ დაიწყო. შესაბამისად, რაც latent vectors გადასცემენ ხოლმე რა. 512 ზომის სიტყვაზე რაც vectors გადასცემენ, რომელიც დასემპლილი არის Gauss-იდან. და მე რაღაც აი ჩვეულებრივ შეგიძლია რაც Unity-ში შევუშვა, ნებისმიერ მოდელში შეგიძლია შევუშვა. დაგიბრუნოს, ანუ არქიტექტურა ისე ქონდეს აწყობილი, რომ სურათს გიბრუნებდეს, თუ სურათი ინდა და აქეთ ყავდეს ეს დისკრიმინატორი, რომელიც ამ სურათს მიიღებს და ჩეკავს მე ნაღდია თუ არა. რა არის პრობლემა ამაში? ეგეთ მიდგომაში რა. ეგეთ მიდგომაში პრობლემა ისაა, რომ მაღალ განზომილებიანი შეგვიძლია უწოდოთ ეს კონცეპტები, რაც არსებობს, რაც თმის ფერი იქნება თუ სათვალე უკეთი არ უკეთია იქნება თუ რაც იქნება. ზოგადად, ანუ ეგეთი რაც თვისებები არის გადახლართული ერთმანეთში. ანუ მაგალითად, რავი, სათვალე, ანუ თუ ფოტოების უმეტესობაში სათვალე მარტო რაც ქალებს ეკეთათ, შეიძლება ვერასდროს ვერ დააგენეროს ისეთი სურათი, სადაც კაცს უკეთია სათვალე რა. და ან თუ დააგენერებს, ძალიან ცუდი იყოს. იმიტომ რომ ან რაც cheat code არის რა, ან ზოგადად ნებისმიერი მოდელი როცა ტრენინგდება, ყოველთვის უნდა დაუშვათ ჩვენ როგორც რაცი მონაცემთა მეცნიერები, რომ ეს ტრენინგი ხდება, რომ რაც ცდილობს ყოველთვის ყველაზე მარტივი გზა იყოს რა. და ნუ ხო ამ შემთხვევაში რაც მარტივი გზა არის, რომ მოდი ეს განშტოებები დავიკიდოთ და რაც იყოს გადახლართული, იმიტომ რომ მაგის ტრენინგი უფრო მარტივია რა. ხო, ნუ რა solution-ი იყო, რომ რადიო ეგ მოვაგვაროთ რა, ან სტაილგანი მაგიტო შეიქმნა იდეაში, რომ ცდილობენ მაგის მოგვარებას და ეს latent ცვლადები რაც იქნება, მაგ ცვლადებით ეგებაო, რომ რაღაცა მართვა შეგვეცილს კარგად გენერაცია.
და ნუ ეგ მერე როგორ ფასდება, ეგ კიდე ცალკე თემა რა. ნუ solution იყო ეგეთი რა, რომ მოდიო ეს z-ებს რო დავაგენერებთ, უბრალოდ რაც MLP Excel-ში შევუშვათო და დაგვიბრუნოს რაც სხვა W as vector. ნუ ეს არაფერი, просто რაც feed forward Excel-ში შევუშვეს რა. და დაგვიბრუნდა ჩვენი way. ხარ ახდება. ანუ იდეაში აქ ამათი სადა ეს შეიძლება ჯობდეს. ეს გავშე. ანუ ეს არის ტრადიციული რა სახშენი რა. ნუ ამ შემთხვევაში რაღაცა ეს W დავაგენერეთ რა. აქეთ გვაქვს Excel-ი, რომელიც CDS-ში უკვე აკეთებს გენერაციას რა. თავარი Excel-ი. და ნუ ამას თავიდან აქ რაც კონსტანტა რიცხვი ეს აქედან განსხვავებული. ანუ აქ თუ ყველა იწყებდა რაც latency სვლადით ხოლმე, აქ რაც კონსტანტა, ნუ კონსტანტა ტრენინგში არაა კონსტანტა, ანუ learnable პარამეტრი არის, მაგრამ inference-ში არის დაფიქსული რა. ანუ რასაც მიიღებს საბოლოო ტრენინგის მერე, იგი იქნება სულ. და რეალურად ხოლმე ეს noise ემატება ხოლმე ყოველ ბლოკში. და ამ way-ზე რაც conditioning-ი W-ზე conditioning-ი კეთდება. Conditioning კეთდება შემდეგნაირად. ეს კეთდება adaptive instance normalization-ით. და რა არის adaptive დაუბრუნდეთ იქით. ნუ ესეთი ფორმულა აქვს მაგას. ამ ფორმულაში რა წერია? ანუ რეალურად აკეთებენ ქართულად აფინირებული ტრანსფორმაცია ალბათ. აი ეს წერტივი ტრანსფორმაცია რაცა, მაგას აკეთებენ რა. ანუ სიფტრის ტრანსფორმაციას. ისე რომ რაც გამრავლებენ მატრიცაზე თუ რაც იქნება და ბაიას დავუმატებენ. რომ გადაიყვანონ ერთი სპეისი მეორე სპეისში. ხო, და ნუ აქაც ეგრე აკეთებენ, რომ იდეაში ეს W რაც ქონდა, ეგ W ჯერ არა წერტივი ტრანსფორმაციით ეგ W გადავა იდეაში ორ ვექტორში რა. ერთი იქნება scale-ისთვის და მეორე bias-ისთვის, ანუ S1, S2. და ამაზე მრავლდება რაც ეს input შემოსული, ოღონდ ნორმალიზაციას უკეთებენ ამ inputs და bias-ი ემატება მერე. ანუ ეგრე ემატება ყოველ layer-ში იდეაში ის ჩვენი ნასწავლი latent სვლადი რაც გვაქვს რა. და ყოველ ჯერზე კიდე noise ემატება რომ რაც სტოქასტური პროცესი იყოსო და მაგის მაგალითი არის მე რა მაგის გარეშე როგორია და მაგით როგორია. და ხო, ერთი კიდე რაც არის განსაკუთრებული არის რომ ტრენინგში აკეთებენ ეგეთ რამეს. Z-ს აგენერებენ ხოლმე ორჯერ, გვაქვს რაც 2 Z-ი და ნუ შესაბამისად გვაქვს 2 W. და ტრენინგის პროცესში random sample-ებზე რაღაც წერტილში ჯერ თუ ერთ W-ს იყენებდნენ, მეორე W-ს გამოიყენებენ ხოლმე. რომ მაგით რაც ისწავლოს რომ ეს W-ები იდეაში უნდა იყოს დამოუკიდებელი ერთმანეთისაგან და რაღაც cheat code-ი არის პოს მაგით რა. და მაგით მე რაც მიიღეს ანუ მაგის შედეგად არის რომ ინტერპოლაცია რო გააკეთო sample-ებს შორის, ანუ რაც ეგ W-ები ეგრე რო შევუშვა რა. ორი latency სვლადი თუ გაქვს, ჯერ ერთი შევუშვა, მეორე შევუშვა, ან სულ რო ერთი იყოს, სულ რო მეორე იყოს რა. აქა მაგის მაგალითები ვიდეოში. ანუ აქ არის რაც ეს ამას წარმოგიდგენთ რაც ერთი თავის აქვს latency სვლადი, ამას მეორე თავის latency სვლადი აქვს რა. და აქ არის რაც თანაკვეთა როგორი არის რომელიღაცა layer-ზე რო შეცვალო რა.
იდეაში ერთმანეთს ერწყმება რაღაცა იქ რა. და რომელ layer-ში შეცვლია კიდე განსაზღვროს რამდენად ესეთი პატარა ცვლილება გინდა თუ ძალიან ცვლილება გინდა რა. აა ხო. აქ კიდე რა გვაქვს ლაპარაკო? ხო, ვალიდაცია როგორ კეთდება? კაი, ნუ ჯერ აქამდე აუ გასაგები არის ეს პროცესი როგორ ხდება? მეკითხო არა. ოკეი. აი, ვალიდაცია როგორ ხდება? ანუ როგორ დავადგინოთ ხარო? ანუ ეს კი ოკეი რაღაცა თვალით დავინახე, მაგრამ რაღაც მეტრიკა ხომ მინდა იმის დასადგენად, რომ კარგად შეუძლია გაყოფა latent ცვლადების რა. მაგის არსებობს იდეაში ორი ანუ აქ ყოველ შემთხვევაში ორი რაც მეთოდი არის ნახსენები რა. ერთი არის perceptual path length და მეორე არის linear separability. ნუ ხო აქ რა ხდება ახლა? აქ ხდება ეგეთი რამე, რომ ორ იღებ ორ განსხვავებულ latent variables, ანუ z-ს და ამ z-ებს შორის აკეთებ ინტერპოლაციას. ინტერპოლაცია ხდება, ანუ ეს slurpy რო წერია, ეგ არის სფერული ინტერპოლაცია. სადაც იდეაში რა ამ ორ ვექტორ შორის კუთხის დაიცვლი მათემატიკურად და მერე ნუ ფუნქცია არის, სადაც ტესტებს უთითებ რაც 0-დან 1-მდე და აბრუნებს სფერულად რა ამას რაც სინუს რაღაცაზე გაყოფილი რაღაცაზე ასე ეგეთ ფორმულა რა. ნუ ხო, მიზანი არის რომ და ხო რა არის მიზანი რა ხა. ეგეთ მიზანია რომ იდეაში ორი latent ცვლადი რო აიღო და ამათ შორის ფოტოები დააგენერირო, ანუ ინტერპოლაცია გააკეთო რომ ერთი ფოტოდან მეორე ფოტოში რო წავიდე, შუაში რა ფოტოებიც უნდა გავიარო, ეგ ფოტოები ვნახო. და მაგ ფოტოებს რო ვნახავ, ჩვენი მიზანი არის რომ ამ ფოტოებში perceptual distance-ია, ანუ აი VGG რო გამოიყენენ მაგას VGG-ს იყენებენ რომ embedding-ები დააბრუნონ თითოეულ ფოტოზე და ამ ფოტოებს შორის დისტანციას ნახულობენ რა. ეგენ თუ ყველა ნაბიჯზე პატარაა შესაბამისად, ანუ რა smooth ტრანსფორმაცია არის რა, ჯერ მაგალითად შეიძლება ნელ-ნელა ფერი შეუცვალა მერე რაც აუ სათვალე დაუხატა რაღაც ეგეთი გააკეთა და საბოლოოდ მივიდა რეალურ ფოტოში, ან მეორე ფოტოში. ეგ მოხდება თუ რაც კარგად აღყოლაფერი რა და ეს რაც latent ცვლადები კარგადაა განაწილებული და მეორე ვარიანტში იქნება რომ რაც ანუ ამ შუაში არაფერი არ იქნება ვალიდური რა. შეიძლება რაღაცა noisy იყოს და ამ noisy-დან მერე რამე გამოვიდეს ახლიდან რა. და ნუ ხო ერთი ამით შეამოწმეს რაღაც კარგი შედეგი მიიღეს და მეორე წრფივი ანუ ესაა რომ იდეაში წრფივ მოდელს უნდა შეეძლოს binary რაც კლასების მარტივად გარჩევა given რაღაცა latent vector-ი რა. ანუ ეგ ნიშნავს რომ თუ რეალურად მოდელი ან თუ ესეთ ცვლადები რაც გვაქვს მართლა ისეთი არის რომ ასახავს სათვალე უკეთია თუ არ უკეთია. მაშინ როცა სათვალე უკეთია და როცა სათვალე არ უკეთია, ეგეთი ვექტორებს შორის რაც კლასიფიკაცია რო გვინდოდეს, მაგას არაწრფივი მოდელი უნდა შვებოდეს ნორმალურად რა. ეგაა მიზანი. და რა თუ არაწრფივი მოდელი ნორმალურად შვება, ესე იგი სრულად გაყოფილი არის რა, ეგ ორი space. ასე ხაზი არის გასული შუაში და ერთი იქთან, მეორე იქთან. და ნუ ხო ეგა რაც მეორე მეთოდი რაც შეიძლება გამოიყენო ამ ესეთი რამის შესაფასებლად რა. აი, ეხლა გადავიდეთ პრობლემებს. პრობლემა არის ეგეთი. და ეს პრობლემა არის რა მე თქვენი ახალ მე რაღაცებს შეიძლება პრობლემა არის.
რომ რას სახიან ხო water droplet ანუ რაცა აი რეალურ ფოტოზე რომ ნახოთ არ ჩანს თუ არა, მაგრამ აქ მაგალითად რაღაცა არტეფაქტი არის, აქაც რაღაცნაირი არტეფაქტი არის. ესენია ეს water droplet-ები რა. განსა ლაპარაკი. ანუ ეხლა დაიწყოს გამოკვლევა რა. ანუ რეალურად რატო ხდება ეს ყველაფერი და რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ აღარ მოხდეს. რეალურად ამის გამოკვლევაში იქამდე მივიდნენ, რომ ეს ხდება ამ ნაწილის გამო, სადაც ნორმალიზაცია ხდება რა. რეალურად ეს ნორმალიზაცია რა შვება. ყველა ფიჩერმებზე ხდება დამოუკიდებლად რა. რომ რაღაც ვარიაცია უნდა იყოს, კიდე თუ არა, რაღაც ერთი სტოლი. ეგ გამოიწვევს იმას, რომ რაღაც პატარ-პატარა ცვლილებები ფიჩერმებში შიგნით ვეღარ მოხდება რა, იმიტომ რომ ანუ მაინც შეიცვლება ეგ საბოლოოდ სტანდარტიზაციის მერე. და მაგის გამო რაც ინფორმაციის გადაცემა რომ მარტივად შეიცვლოს მოდელს, აიკეთებს ეგეთ რამეს ხოლმე, რომ ერთ ფიჩერმები შეიძლება ძალიან მაღალი იყოს რიცხობრივად, ანუ აი საღებავი რო დაასხათ ჩათვალე რა, განვასე და მერე ეს რაც გადაწიო გადმოწიო, რომ რაღაცა დახატო. დაახლოებით ეგეთ რამ შობა, რომ აი 64-64-ზე რეზოლუციაზეო ფიჩერმებშიო ჩნდებაო ესეთი არტეფაქტებიო რა. რაც აქ მაღალია ძალიან რიცხობრივი, თვითონ რიცხობრივად რა. ნუ ხო, ეგ ყველაფერი რაც დააბრალეს ამას, რომ ეს იდეაში adaptive instance normalization როგორც ხდება, ეგ თლად სწორი არაა. ხო, და მაგის გამო გადაწყვეტეს, რომ ეგ ნორმალიზაცია ეგეთნაირად ანუ ზოგადად რა საჭიროა ხა ნორმალიზაცია რა. ანუ რამე იდეა გაქვთ აი რატომ უნდა გვინდოდეს, ანუ ვაფშე დაიკიდონ რა და რაც აქ რო მოდელი ქონდა ჩვენები რავი აქ უბრალოდ ეს დაამატონ რა ანუ რატო გვინდა რომ რაც დავანორმალიზოთ ფიჩერმეპები სადაც რამე იდეა გაქვთ რატომ უნდა გვინდოდეს არა აი წინა პეიპერი რო გავარჩით თუ მაგის წინა იყო არ მახსოვს მანდაც იყო რომ აი კონტროლირებული გენერაცია რო გვინდა და მან იდეაში ვამატებდით რაღაც conditionings, მაგრამ გვინდოდა ასევე ნორმალიზაცია. მანდაც ხო რაღაც მიზეზი იყო, რომ მაგ ნორმალიზაციის გარეშე ძალიან ესეთი ძალიან მკვეთრი ფერები იყო და რაღაცნაირი გენერაცია ხდებოდა რა. ანუ კაი ვიტყვი რა. იდეაში ნორმალიზაცია გვინდა, იმიტომ რომ მაგის გარეშე რეალურად რაც ორი რიცხვი გაქვს, ერთხალის რაც ერთნაირად ჩამოედინება, რაც რიცხვები რაღაცნაირად მონაცვლეობს ერთმანეთში და მრავლდება ერთმანეთზე და შენ უვატებს საერთოდ სხვა ნეურონ ნეტვორკის აუთპუტს ამას. როცა ამას დავუმატებ, ანუ ერთმანეთის არაფერი გაიგება თამობს რა. მაგიტომ, რავია, არიციან რეალურად შეიძლება აქ ძალიან დიდი რიცხვი ჰქონდეს, აქ ძალიან პატარა რიცხვი ჰქონდეს, რაღაც ეგეთი. ან ეს შეიძლება როგორ უნდა გააკეთო. ნუ მაგის გამო ხო რაღაც წელის ნორმალიზაცია ყოველთვის გჭირდება ხოლმე, როცა რაღაცაზე კონდიშენინგს ვაკეთებთ, ან რაღაცა წევრს ვუმატებთ, ან სხვა წევრს რა. არა, ან აფით ხდება, ან რავი, გაქრება ვაფშე რაღაც ეგეთი დაიმართება რა, მაგის გარეშე. ხო, ნუ აქ გადაწყვეტეს, რომ მოდიო თვითონ ფიჩერ მეფების ნორმალიზაციის ნაცვლად ავდგეთო და
გავაკეთოთ weight-ების ნორმალიზაცია feature map-ების ნაცვლად. და რას ნიშნავს ახლა ეს? ეს weight demodulation-ი დაარქვეს. რაც ეს style vector-ი გენერირდება, style vector-ი მრავლდება feature map-ებზე რეალურად. მერე ითვლება feature map-ების სტანდარტული გადახრა რა არის და ხდება ნორმალიზაცია ამის. ერთი იყოფა მეორეზე, რას, ну ეს ეპსილონი 0-ზე რო არ გაიყოს მაგით. და ხო, ну, ამით გადაჭრეს ეგ პრობლემა რა. სადა ამ არქიტექტურით გადაჭრეს ეგ პრობლემა. ну, ბაიასი მერე რეალურად თემატება ცალკე რა. ის იმიტომ რომ ანუ ბაიასი უბრალოდ რაც დაშიფტვა არის რა. შენი state-ისთან ის ტრანსფორმაცია. ხო. ну, მეორე პრობლემა რაც იყო არის phase artifact-ი დაარქვეს და phase artifact-ი ნიშნავდა რომ რეალურად რაც სიტყვაზე კბილებიო რა, რო ავიღოთო თავით უბრუნდებაო რაც ვიდეოშიო რა. ან ფოტოს ინტერპოლაციაში ან რაც ეგეთი. მაგ დროს ეს კბილები იდეაში შეშდება ერთ ადგილას თავს არ მიყვება და მერე უცბად გადახდებაო. ანუ რაღაცა პატარა დეტალები არისო, რაცა ну, ხო, რავი როგორ ავხსნა, მაგრამ ну, არ ემორჩილება იმ ტოპოლოგიას, რაც რეალობაში გვაქვს რა. ხო და ანუ ამის პრობლემა რაღაცა რეალურად არის, როგორც ტრენინგი ხდება, რომ რაღაც მაღალი განზომილებიდან იწყება გენერაცია პირდაპირ რა. აქ რაც იყო solution-ი არის, რომ უბრალოდ ერთი დისკრიმინატორში დავუმატოთ residual connection-ებიო, მეორე output skip-ები ნიშნავს, რომ დავასკეილოთ ერთ feature map-ი და დავუმატოთ მეორეს რა. ან ეს დაახლოებით residual-ია რა. ან subsampling-ი უნდა გააკეთო ინტერპოლაციით და ეგრე დავუმატო. ну, ამით აი პრობლემა გადავჭერთ. და მეორე უფრო საინტერესო რაც არის path length regularization. რაც რეალურად ეხმარება ზუსტად იმას, რომ ეს perceptual path length-ი იყოს კარგი რა შეიძლება. და რას ნიშნავს ეს ხა? იაკობიანის მატრიცა რა არის, აბა ვის გახსოვთ? არა ვიცი. ხო. არ გახსოვთ არა ვისან. ხო. კაი, აქვს. ну, ხო, იაკობიანის მატრიცა არის, რომ კერძო წარმოებულების მატრიცა არის, იგივე რაღაცა ფუნქცია. ჩვენ შემთხვევაში გვინდა რომ რეალურად ანუ ზოგადად პროცესი რო წარმოვიდგენთ ეგეთნაირად, რომ ერთი space-დან მეორე space-ში გადაყავს input-ი, ხო? latent space-ი გვაქვს W და გვინდა ფოტოების space-ში გადავუყვანოთ. ამ გადაყვანის პროცესში ჩვენი მიზანი არის, რომ რეალურად ეს ცვლილება რაც მოხდება latent space-ში, იგივე ზომით დოზით ხდებოდეს აქ ფოტოების space-შიც რა. ხოდა შესაბამისად ანუ ეს იაკობიანის მატრიცა რადგან კაკრას მაგას გეუბნება, რომ რამდენად ხდება ერთში ცვლილება მეორეში ცვლილებას რამდენად იწვევს, აქ მოდიო მაგის რეგულარიზაცია დავადოთო, რომ ეგ ხდებოდეს რაც ორთოგონალური იყოს ეგ მატრიცაო რაღაცა სკეილით. ну,
ანუ კონკრეტული რიცხვის არჩევა არ უნდა დათრა, იმიტომ რომ დამოკიდებული არის ტრენინგის დინამიკაზე, ან გრადიენტის მიმოცვლაზე რა, მაგრამ ხონო ეს არის x-scale საბოლოოდ, რაც გრადიენტი რამდენია, მაგის მიხედვით რეგულირდება რა, დინამიურად. ნუ ამით რეალურად ანუ რაც რეგულარიზაცია არის ეგ პირდაპირ ლოსის მაინც მე რეკავენ. ალო. ხო. არა. რავი, ლექციას ვატარებდა. რა არის? ხო, სად ვიყავ? სად ვიყავ და მოვიწყდა. ნუ ამას იყენებენ როგორც რეგულარიზაცია, რომ ის რა ქვია? ეს perceptual path length-ი სკორი იყოს, კარგი რა. რაც შეიძლება დაბალი იყოს. და ნუ შესაძლოა მაგის შედეგად რაც იღებენ, რომ უკეთესად არის გაყოფილი latent space-ი მათ ერთმანეთისგან რა. ნუ ეგ იყო რა, სამ paper-ის, ანუ ეს paper-ი იდეაში იმის უკეთესი გადამღერება იყო რა. ის დაშვებული შეცდომები ამოსწრეს. ნამე კითხვა ხო არ გაქვთ? ანუ ერთი რაც შემდგომს არის, რომ ერთი კითხვა მაგალითად რაც შეიძლება დაისმის არის, რა ლოს იყენებენ ზოგადად ამ მოდელში. ანუ ეს კაი რეგულარიზაცია გავიგერო, რაც რეგულარიზაციას ამატებენ სიტყვაზე გენერატორს, მაგრამ დისკრიმინატორის რა ლოსი შეიძლება გამოიყენო. აი რა ლოსი ხსმენიათ, რავი, დისკრიმინატორის რა კონდეს მაგალითად. თუ ხსმენიათ რამე. შეიძლება იყოს hinge loss მაგალითად. შეიძლება იყოს რაიმე სხვა. აქ იყენებენ vegan loss, no, vegan satis და vegan GP-ს satis ქონდა. რა ხო რა, vegan GP არჩის. ეს არის Weierstein gan loss, gradient penalty-თ რა. ანუ ამაზე ორი paper-ი არის თავიდან უბრალოდ Weierstein distance-ით კეთდებოდა loss-ი და მერე ნუ gradient penalty-თი უკეთესი ის იყო რა. ნუ ეგ საკე დიდი თემა არის. არა ხო, ბევრი ანუ ამას იმიტომ უსამხარს, რომ იდეაში რაც განის ტრენინგი რომ მოგიწიოთ სადმე დადგებით იმ დილემის წინაშე, რომ რავი, როგორი ავაწყო, რა ლოსი გამოვიყენო, არქიტექტურა როგორი იყოს. ანუ ბევრი პატარ-პატარ დეტალი არის მე რა, ზოგი ისე მუშაობს, ზოგი ასე მუშაობს, ზოგი იმაზე კაია, ზოგი ამაზე ცუდია. ნუ ზოგადად რაც ვიგანს უკეთესი ის აქვს ხოლმე პერფორმანსი hinge loss-თან შედარებით მაგალითად რამე. მაგრამ მაინც თემატიკას გააჩნია. აი, რამე სხვა კითხვა? მე მეტი არ მაქვს არაფერს თქვა ამ თემაზე.
გრადიენტ პენალტი რა არის? გრადიენტ პენალტი არის, რომ რეალურად ვიგანში გინდა რომ კონდეს ლიფშიცით ერთი ფუნქცია. და მაგისთვის შეგიძლია ანუ და რას ნიშნავს ეგ რა ზოგადად? ეგ ნიშნავს, რომ fx-fy უნდა იყოს რაც ახლო რეინჯში ნაკლებიანტოლი, ანუ x1 მინუს რაც ეგ არა fy თუ თქვი, რაც x მინუს y-თან რა. ანუ რაც x-ში პატარა განსხვავება, y-შიც პატარა განსხვავებას უნდა გაძლოდეს რა. ფუნქცია უნდა იყოს ეგეთი ზოგადად. და ნუ მაგას აღწევენ იმით, რომ ავალდებულებენ მოდელს, რომ გრადიენტი ანუ ნორმალიზებული იყოს რა. გრადიენტის ნორმალიზაცია ნიშნავს, რომ მერე წონებს იღებ ეგეთნაირს რა. ნორმ წონები არის ხო და წესით ეგ ასულ ხო. ანუ რაცა პენალტით აკეთებენ მაგას, რომ იქ მიგონ ეგეთი ფუნქცია მერე დისკრიმინატორში. შეგვიძლია ეს ამაგის paper. საინტერესოა, გარჩეთ თუ გინდათ განტორავით რუბინშტეინის დუელით და რაცა. და ისე სტალგან 3 ხო გამოვიდა თუ მეშლება? კი მგონი. პროსა არ ვიცი მე დიდად. სტალგან 3 მგონი არის diffusion მოდელი. არ ვიცი, მაგრამ განი არის. არ ვიცი არ იქნება diffusion, მაგრამ ეს ალბათ არ ვიცი. ახალი არის უფრო შედარებით. ნახოთ რა არის, მაგრამ არ გამირჩევი არც ამიკითხოს არ ვიცი დიდად. აი ამას ეს მარტივად ვერ გავარჩევთ ალბათ, მაგრამ ხო, ეგ paper-ს არსებობს, რა იცოდეთ. იმენა დაღეჭილი არის რა ეს თემატიკა ეხა. გადაღეჭილი. ესეც NVIDIA-ის paper-ია თუ? კი. ოჩხარ მაგათ. არა. ეს paper-ი არ ვიცი რა, ხო ვერ გეტყვი ვერაფერს და თამას, მაგრამ შეგიძლია ნახო. ან რა თუ გინდა გავარჩიოთ ან რამე, მაგრამ არ ვიცი. როდის გავარჩიოთ. არის სხვა კითხვა? აი მოდი ჩაწერილს გავართავ.